Дрес потис агребулус, там чудо маре Иракли Какулия самартал там цавебма дагавес. Масан эрта дагавебули ариан мэрис хопили муадгилеби, Леван Чочия да Николос Григолия. Асеве мшенобобися да архитектури самсахурис хопили упроси Сураб Куруа. Иванишвилис шекреба, гамо иго и шедегиро, вигаца сунда шияхоцос хели. Эсарис миси хрикеби, да, ойлазе, табале шелонеби, да, айцхо, адамьянеби, стачера. Садац, амкханаши, твалтхария, кахария, арис, премьер-министри. Эхак, акулияс дачера, эсарис абсурди, миасев пикроп. И Марталия, как почи, калакши, араперияр, кеттебада, калапери гачеребулия, титкмис, маграм, эсимас, арнишна, все, как улияс брали его Марто. Эсарис хелис суплебис, земоден вертикалши, чамодис, ам калакистис, араперияр, метебода, араздрос. Да, тукирами, кеттебода, ам калакши, калаперши, хелис суплеба, магалия, шелонебис, и кочартули. Талиан, ми арвице, хочу, дзан, критику латвика, ведь, смотрите, сми Мартамок и дебули, маграм, талиан, ган мицадеро, ай, дачера, нам дилат. Чем ты смею габелику? Да, Агахария Марга, да, мета, уплеба Мусилебас. Квирик Ашвили, Ормоци миллионы Роцайго, да, Дрестром, Тавис уплат Дадис. Квирик Ашвили, Отхаси миллионы Цайго, Раси миллионы Иман Цайго, Раквия Харибашвили, Эсхалхиро Дадис, Дедамитазе, да, Сакартвелоши, Дайяребиан, Тавис уплат, да, Имас Раквия. Как у нас у нас есть, да, тундац, эрцда меорес, магали, эшелонеби, а кетебен, куэла перши, ариан, исини, и кеден модисес, абсолютурат, да, эктабал, эшелонебс, эхла, витом халхис гулис мосагебат, гадац хвита, Иванишвилма, тависи хрикеби, киде вертхел, табрмаос, халхи, нацаришия карос, твалши, да, витом, тантевебис, вацат, акциос, табал, эшелонебс, почиарик неба, марто, меу пикробро, куэла с имаши моуцес. Калакши да регионши, амис молодини икнеба, ყველგან, ყველგან გააკეთებენ ამას. Товария твитон გადაირჩინონ. Ай, хели суплебаши დარჩნენ და მათთვის ადამიანებს ყველაფერი ფასი არ აქვს. Ყველაფერს აკეთებიებენ არჩევნების დროს, თავით არონიებენ არჩევნების დროს, კრიმინალებს ჩართავენ, ყველაფერს ჩართავენ, ოღონდ თვითონ თავი გადაირჩინონ და ხელი შეახოცეს ეხლა კაკულიას და კიდევ სხვებს შეახოცავენ, რა თქმა უნდა, ხელს. Გამოძიებით დადგინდა, რომ 2015-2017 წლებში ფოთის მუნიციპალიტეტის მერიის მიერ გაფორმდა ორი ხელშეკრულება, რომელიც ითვალისწინებდა ქალაქ ფოთში, მალთაყვის უბანში. Санапиро золи сареабилитацио самушаобис шесрулебас. Самушаобис мимдинареобисас контрактори компаниебис хамзванелебс шесрулебули самушаобис актебши саангарижгебут документебши шехкондат қалби газрдили монацемеби шесрулебули самушаобис моцулобебтан дакавширебит. Ракситац исини мотқуебит эуфлебоднен сахамцифо сахсребс. Сакмезе чатаребули экспертизит дадгинда ром эрт шемтхоаши мотқуебит дауфлебулия 499812 лари, холо меоре шемтхоаши 98929 лари. Ჯამში 528821 ლარი. Გამოძიებით ასევე დადგენილია, რომ ფოთის მუნიციპალიტეტის მერიის თანამშრომლები სამსახურეობრივი უფლებამოსილების განხორციელებისას არ ახდენენ მშენებლობის რეაგირებას სამუშაოების მწარმოებელი კომპანიების მხრიდან არსებულ დარღვევებზე და ხელმოწერით ადასტურებდნენ შესრულებული სამუშაოების მიღება ჩაბარების აქტებს, რითაც ხელს უწყობდნენ კომპანიების ხელმძღვანელებს თაღლითური გზით თანხების დაუფლებაში. Ასეთი სამსახურეობრივი მფარველობის სანაცვლოდ თავის მხრივ ფოთის მუნიციპალიტეტის მერიის ხელმძღვანელმა სამუშაოების შემსრულებლებს ქრთამის სახით მოსთხოვა და გამოართვა თანხა ჯამში 170000 ლარის ოდენობით. აცხადებენ საგამოძიებო სამსახურში. Ამ წუთისთვის ძალიან ძნელი რამეს თქმა ერთადერთი ის რომ ხუთი მუხლით აქვს ბრალი წაყენებული. Ბრალი ჯერ არ არის წაყენებული, ბრალს ხვალ წაუყენებენ, მაგრამ ედავებიან ხუთი მუხლით. ეს არის 180-ე, ეს არის თაღლითობა, 182-ე, ეს არის მითვისება, 328-ი, ეს არის ქრთამის აღება დიდი ოდენობით, 352-ი გულგრილობა და უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება.
ეს ყველაფერი თქვილია. ეს ყველაფერი თქვილია იწოდეთ. ჯერ არ ვიცი რა დევს, იმიტომ რომ გადმოვცემენ მხოლოდ მას შემდეგ, რაც ოფიციალურად წაუყენებენ მას ბრალს. გადაყვანას ადიგებდა. როდის მოხდა ეს ხალის აზრი? არა, ჯერ ხო გადაყვანამდე ახლა გადაიყვანებენ მაგას დემეიში. ანუ სადაც აქ ფოთის დემეიში ხვალ წაუყენებენ ბრალს. ზეგ იქნება სასამართლო პროცესი ახმეტი გონიძეების. არა, ზუგდიდში. იმიტომ რომ ესენი ზუგდიდში არიან და იმათი წარმომადგენლები არიან და ამის შემდეგ სასამართლო გადაწყვეტავს ახმეტის გონიძეების რომელი სახე იქნება შერჩეული. გირავო თუ პატიმრობა ეს გამოჩნდება. ორივე ხუთი მუხლით აქ? არა. მე ამ შემთხვევაში გეუბნებით კალკულიაზე. გრიგოლიას შემთხვევაში? გრიგოლიას შემთხვევაში ჯერ არაფერი არ აქვს წაკავების ოქმით არის თუ განჩინებით? აა სას მოსამართლის განჩინებით. რა იქნება შემდეგი და ფოთის ზუგდიდის რაიონული სასამართლოს მოსამართლის შოთა ბიჭიას განჩინებით არიან ესენი დაკავებული. თქვენ მოგეცათ საშუალება. თავისუფლად, თავისუფლად, არავითარი პრეტენზია არ გააჩნიათ. იმას ამბობენ, რომ თავს არ ცნობენ და მუშაობენ. რას უკავშირებენ ამ დაკავებას? ბიზანმიმართული ქმედება არის ხელისუფლების მხრიდან. ბაქო, ცოტა შემოიწია. არ ამგონი ახლა ბიზანმიმართული, ეს ეხება მალტაყვის პლაჟს, იმის მშენებლობას და ამასთან დაკავშირებით არის ეს საქმე გამოძიება დაწყებული. კომპანიის წარმომადგენლებიდან თუ კონდა იმას გამოძიების კითხვა და გიმობა თუ არა მათი გამოკითხვაც. ვინც შეასრულა ეს ამბავი. სანამ მე არ გადმომცემენ მასალებს, სანამ მათ არ წაუყენებენ ბრალს, არავითარ ინფორმაციას მე ისინი არ მომაწოდებენ. გასაჩივრებაზე ისაუბრეთ თუ არა თუ ჯერ ნაადრევი ამაზე საუბრობთ? ჯერ რა გავასაჩივროთ? წინასწარ ვიცი, თავარაუდოდ რა მუხლებზე საუბარია. გასაჩივრება კი არა, სადაო არის ეს მუხლები და ჩვენ უნდა ვიბრძოთ. არც ეს და გრიგოლიას შემთხვევაში? არა, იმასთან ამ თემაზე არ ვისაუბრია. იმას ვერ გეტყვით. რა დამატებით ბოლოს? ბოლოს ის რომ მან გადმომცა რომ თავს გრძნობს ნორმალურად, არ ეშინია, იმიტომ რომ მას დანაშაული არ ჩაუდენია. და ჩვენ ამას გამოძიების ეტაპზე და შემდგომ სასამართლოში შევეცდებით, დავამტკიცოთ, რომ ის მართლა უდანაშაულია. და თავად დანაშაულის შესახებ არის შესრულებული სამშობლის ხარისხის შესახებ, რას ამბობს? იყო ხარვეზი, არის ხარვეზი? ხარვეზი არის თუ არა, მე ვერ გეტყვით, მაგრამ მისი ნათქვამი არის ასე, რომ იქ 5 მილიონი იყო დახარჯული, საიდანაც 800,000 არის აუთვისებელი. და ამის გულისთვის მან ეს კომპანია ჩამოიშორა, ასე ვთქვათ, შეუწყვეტა ხელშეკრულება და ამაზე მას შესაბამისი ჩაწია ორგანოების ის აქვს დასკვნა თუ წერილი თუ რაღაც არ ვიცი. ანუ სამართლებრივი დავის გაგრძელებას გეკნობს? აუცილებლად. და თანამშრომლობს გამოძიებასთან? თანამშრომლობს იმ კუთხით, რომ ის ამბობს, რომ უდანაშაულოა და ნებისმიერ შეკითხვას მე გავცემ პასუხს. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 180-ე, 182-ე, 328-ე, 322-ე, 342-ე და 210-ე მუხლებით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 11-დან 15 წლამდე ვადით.